შემდეგი ცოტა მოგზო. ოპა! კლავიატურა და მაუსი ერთად. ნახეთ რა ლამაზია. მე რომ მიყვარს, ზუსტად ეგეთი კლავიატურა არის. მე რომ მიყვარს. გახსოვს იქ რამდენჯერ მინდოდა მისყიდვა? მე რომ მიყვარს ზუსტად ესეთი არის. იმედი მაქვს ფერიც ესეთი ექნება. ნახეთ რა ლამაზია, ულამაზესი. შეხედეთ. ოი, ზემოდან ისა აქვს, დამცავი აკვირია. ნახეთ რა ლამაზია კლავიატურა. ძალიან ლამაზია, ესეთი მინდოდა სულ, ასე რომ ეს არ გაიყიდება, ეს დარჩება. ულამაზესი კლავიატურა არის, აი ძალიან კაია და ძალიან გამიხარდა რომ ეს რო გამოვიდა. და ასევე მაუსიც უკაბელო. ნუ ეს მაუსი ძალიან არ მომწონს, რაღაცნაირი არის, მაგრამ წითელი რაღაც ფერებში, მაგრამ კლავიატურა არის ძალიან ლამაზი. კლავიატურას 99% დავიტოვებ, იმიტომ რომ ნახეთ რა ლამაზია უბრალოდ შეხეთ. აქ ელემენტები იდება, ჩვეულებრივ როგორც მივხვდი, არ იყენება, ხო, ელემენტებზე მუშაობს. ეს კლავიატურაც რჩება ჩვენთან, საკმაოდ კაი და ლამაზი კლავიატურა, მე ძალიან მომეწონა. გადავიდეთ შემდეგზე, მოდი ცოტა პატარა გავხსნათ. ეს რატო ავარჩიე თავისი სიმართლე გითხრათ, ჩემი არჩეული არ არის, მეუღლემ ამირჩია. კაი რაღაცები იდებაო და ნუ აი საშუალოებია რა, მთლად კაი არაა. საშუალო ხარისხისაა ყველაფერი. ეს არის, აი ეს არის ძალიან კაი რაღაცა. ეს არის მანქანის საბურავის კომპრესორი. ეს მართლა მაგარი რაღაცაა. ეს მე მაქვს ჩემთვის ერთი ცალი და მოყვება უამრავი რაღაც, თავისი ჩანთა, კაბელი, ესე გამოიყურება. ეს პარკი ამ ძვალიც არა აქვს, წარმოიდგინეთ. იტენება Type-C-ზეც. ასევე მოყვება ეს, ნუ აი ესე უკეთებთ, რა თქმა უნდა, ესე. თუ დატენილია, განახებთ ეხლა როგორ ტენის საბურავს. მარტო საბურავს არა, ბუშტის, აი ეს პილატესის ბურთი რომ ამივიდა წინა ვიდეოებში, იმასაც დატენის და ბურთის დამტენის თავის მოყვება, მანქანისის და ყველაფერი აბსოლუტურად. მოდი ჩავთოთ, მე მგონი დიდი ხანია დააწვე. თავისი ეკრანი აქვს რა ლამაზი, შეხედეთ. თავისი ეკრანი აქვს ბოლომდე ყოფილა დატენილი და ფუნქციები აქვს. აქ რო დააჭერ, გადადის ველოსიპედი, ბურთი, მანქანა და მოტოციკლეტი. მანქანაზე აჩვენებს, რომ 2.5-ზე უნდა დაიბეროს. რა, ალბათ დააწვები მერე ამა ჩართვის ღილაკს ალბათ. და ბერავს. ძალიან კომპაქტური რაღაც არის თავისი პატარ-პაწუკა ჩანთაც აქვს და დამტენიც მოყვება. ეს იქიდან გამომდინარე, რომ მე მაქვს ესეთი, ეს ეგრევე წავა გასაყიდებში. თუ გნებავთ კომენტარებში დამიწერეთ, ვისაც გნებავთ და მერე შეგეხმიანებით მე ან ჩემი ოპერატორი, ან თუ გნებავთ გადადით საიტზე დაკარგული ამანათები.ge, დააჭირეთ ნივთების კატალოგს და იმ კატალოგში მოზებნეთ საიტიდანვე აკეთებთ შეკვეთას პირდაპირ. ძალიან კაი რაღაცაა, ძალიან მომეწონა. მართლა საჭირო რაღაცაა, ეს ყველა ადამიანს უნდა ქონდეს მანქანაში.